1949 წელს რუსთაველის თეატრმა რეპერტუარში შეიტანა მიხეილ რევლიშვილის პიესა ნიკოლოზ ბარათაშვილი. ბატონმა დიმიტრი ალექსიძემ მემანდო ნიკოლოზ ბარათაშვილის როლი. Და პრემიერის გამოშვებამდე ორი კვირით ადრე მოხდა უბედურება. Დაიწვა რუსთაველის თეატრი. Ხანძარმა ორივე დარბას ახადა სახურავი. Ეს უდიდესი ტრაგედია იყო. Მართალია თეატრი ერთ სეზონის მანძილზე სხვაგან თამაშობდა და თეატრი აღადგინეს. Და ერთი წლის შემდეგ ჩვენ რუსთაველის თეატრში გავაგრძელეთ მუშაობა. Მაგრამ პრემიერა ვითამაშეთ ოპერის თეატრში. ოპერამ დაგვითმო თავის შენობა და აი იმ დღიდან მოყოლებული 200 ჯერ ვითამაშეთ ეს წარმოდგენა. Ai ეს კოსტიუმი ბარათაშვილის კოსტიუმია. ნახევარი საუკუნეა ეს აქ არის. 200 ჯერ მეცვა ეს კოსტიუმი. ახლა ეს უკვე დავიწროებულია დროთა ვითარებაში, მაგრამ თეატრის გარდერობი მას სათუთად ინახავს. Მე შევეცდები გავიხსენო. Ზეიმზე წადით მეგობრებო. დამტოვეთ მარტო. მარტოობა შეთვისა გულიც და გრძნობაც. ორა უსაზღვრო უდაბნოა ჩემს წინ გაშლილი. ვინ გადაივლისა უდაბნოს? საზღვარს ვინ გავა? რა გინდა მაია? რადმე ძახი ჩემო გამზრდელო დედა, თუ მიმღერიან ნანას, აგერ უსმინე ყვავ ყორანის საფლავს, მითხრიან და ქარიშხალი ცვალ და შტენილთა ზარით, ღრიალით მიწას მომაღრის. მამა, უსმინე შეზბედმორჩილ მწყურვალე შვილს, მას მხმალ ხანჯალი ზარნიშის აღარ სჭირდება, აღარც კალამი დასჭირდება ალბათ მის გრძნობებს. როგორ მარტო არა მოთახში. Sada khar te khla megobrebo. Anshen sada khar zia Grigo. Mitkhar sada khar. Rogor ak tkhovdi ukhradidan gamogeqvane ra ikneboda gashlil adgils mets dam dgariqam. Ikneba mashin tavisupla da momesuntka, magram ras vambo. Megobrebi sadqa arian. An vin poeme mat shoris shemda megobrad. Gandidebulno tsrupativit. Gurkva monano. Sada gakts tsinda gznoba tatvis tavshesafari. Საბშობლო თქვენი უდაბნოა, მიუსაფარი ეს ბრწყინვალება თქვენს გარშემო, მოჩვენებაა ვაგლახტა და ჯაჭვი, მონა დათრგუნავი. ღმერთო მამაო, მომიხილეთ ზე შეცდომი. Სად არის ღმერთი? Და ან ბაგეთ რაღა დაშტად მის და სათქმელად. განვედი ჩემგან, ე მაცდურო სულობოროტო, გზებს ნუ მიხლართავ, ცრემს ნუ მიშრობ, ცეცხს ვერ ჩამიქროპ. ხედავ? სისხივებს მოელვარეს მთაწმინდის თავზე, დილამ ზიანი, ჩემო სატრფო მდელო ქართლისავ, შენ უკეთეს ხვეწგან გიმზადებს, იქნება მტანჯვამ, გულს რომ მიწვავს მომავალი შეგიმსუბუქოს. ხედავ სამშობლოს სხილმოფენილს მომავლის შუქით, მეც შენსკენ მინდა ვისწრაფოდე ჩემო ქვეყანავ, შენსკენ ვილტოდე ამ მომავალ მზის შუქთან ერთად. Ива Франсук со укло чеми мерани, ука момчхави ствал бедити шави хорани, гас цимерано шенс ченебас арак самсвари да ниавс миец фикри чеми, шалат мхелвари. Судат хо майнц ар чайулис, эс ганцирули сулис кветеба, да гзаували, шенган телили, мерано чемо, майнц дарчеба. Პირველი თეატრალური ნათლობა მე 14 საშუალო სკოლაში მივიღე მე-4 კლასში. და იმ დღიდან გამიტაცა თეატრმა. შემდეგ ბოლო კლასებში, მე-9, მე-10 კლასში, უფრო ადრეც მამაჩემს დავყავდი თეატრში. როგორც მოზარდ მაყურებელთა თეატრში, ასევე რუსთაველის და მარჯანიშვილის სახელობის თეატრებში და თითქმის ყველა წარმოდგენები ნანახი მაქვს. მარჯანიშვილის დადგმები მახსოვს, ახმეტელის დადგმები და აი ამან შემაყვარა თეატრი. აგრეთვე ჩემი ძმა
უკვე რუსთაველის თეატრის მსახიობი იყო და მეც ძალაუნებურად ხვდებოდი აქ თეატრალებს და მოკლედ გადავწყვიტე თეატრალურ ინსტიტუტში. გამეგრძელებია ჩემ ცხოვრება. Da, 1940 წელს მიმიღეს თეატრალურ ინსტიტუტში საუკეთესო პედაგოგები. Pedagogii iubne, teatralistii, Calbatoni Mali Komrevlishvili, Metkele Vazvastavlida, Batoni Dimitri Aleksidze, Čemi, pedagogii iubne, Sahiovi Sostatovaši, Asevime Bedma Gamirima, da, Georgi Tostonogovi iubne, Mašin, teatralistii, Tina, Čgups, Asavlida, Sahiovi Sostatovaši, da, Ikširat Micevda, Mastana Čehvedra, Aserom, Aies, teatraluri, სწავლების პერიოდი ჩემთვის იყო ძალიან ესეთი მასშტაბური და უნდა გითხრათ რომ ძალიან ბევრი როლების თამაში მომიხდა თეატრალურ ინსტიტუტში და ამან რაღაც გარკვეული სკოლა მომცა და რაღაც ბევრი საიდუმლოებები თითქოს თეატრალურ ინსტიტუტში აღვიქვი რაღაც დავიჯერე რომ შეიძლება რაღაცა გავაკეთო სცენაზე დიდი სკოლა გავიარე და ბოლოს და ბოლოს 44-45 წლების სეზონში მოხვდი რუსთაველის თეატრში. ეს აკაკი ხორავამ ჩამიყვანა ზემოთ სართულიდან ქვევით დიდ სცენაზე და მანდო დიდი როლი ოსტროვსკი ზოგჯერ ბრძენის შეცდება, მისი დუბლიორი ვიყავი და ვითამაშე გლუმოვის როლი. Da, ai dit bumberas gamotstim sahiove tanertat, pirulat, momiciam, dit scenaze, tamaši. Es rtuli roli i kozalian, arvici rogor davdzlia, maze recenzie vida, gamochma ureba mandama, i cme ar mahsov si martle gitrat, magra mahsov spiruedi ganstebi rom, esi kočevi teatraluri natlob. Mere tanda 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 amovida uke, pirueli nabiji, batonva dodom momca, Bahua Pulavas roli da magistra, da, ai ase, ase avidgi pehi Rustavelis teatri. Maratashvilit da Don Cezar de Bazanit sahalmohocheli msakhiobi tanatan rtsmundeboda tavis shesazleblobebshi. Akhalgazrduli buneba akhali tskhovrebis tsesis damgudrebisaken ubitskebda. Ხორავას, ვასაძის, ზაქარიაძის და სხვა სახელმოხვეჭილ სცენის ოსტატთა გვერდით ჩრდილშედგომა არ უფიქრია და არ შეეფერებოდა. საკუთარი ადგილის დამკვიდრება სურდა მისი თაობის სხვა მსახიობებთან ერთად რუსთაველის თეატრის ახალმხატვრულ შემოქმედებაში. ასეთ საქმეში კი საჭირო იყო ლიდერი და იგიც გამოჩნდა, მიხეილ თუმანიშვილი. Სწორედ ამ რეჟისორის პიროვნული და შემოქმედებითი თვისებების ირგვლივ გაერთიანდა თეატრის მაშინდელი ახალგაზრდა თაობის მსახიობთა ერთი ჯგუფი, რომელსაც დიმიტრი ალექსიძემ შვიდკაცა უწოდა. Vin iqo es shvitkatsa. Medea Chakhava, me Badri Kobakhidze, Guram Sagaradze, Erosi Majgaladze, Ramas Chqikvadze da tavat Mikhail Tumanishvili. Magram am shvitkatsis estetikas da sakmisadmi damokidebulebas da saertot mrtsams iziarebda gatsilebit meti akhalgazdoba Rustavelis teatris. Bolos mohta ase rom am shvitkatsis tsarmadgenlebma gaxsnes mtsire scena. Bolos da bolos ra iqo es Mikhail Tumanishvilis mtsamsi. Ai me ase chamoaqalibeb mas. Batoni Misha zalyan zustad gansazvravda kholme avtoriseul gznobata bunebas. Da, ცდილობდა მოეძებნა ამ პიესისთვის, ამ ავტორისთვის შესაფერისი სცენიური გადაწყვეტა. Და როდესაც ეს მიღწეული იყო, აი მაშინ ჰქონდა წარმოდგენას დიდი წარმატება. Ამის მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ მრავალი. Პირველი, ფლეტჩერის ესპანელი მღვდელი. Აი ვისაც ახსოვს ეს წარმოდგენა, დამეთანხმება რომ ეს იყო რაღაცა საოცარი ფეერვერკი. Საოცარი რაღაც ზღაპრული სანახაობა, ლამაზი გაფორმებით, შესანიშნავი მსახიობური შესრულებით. Აი აქ უფროსი თაობის მსახიობიც მონაწილეობდა, ბატონი ემანუელ აფხაიძე.
განაჩენები ახალგაზრდები ვიყავით. Da, აი აქედან წამოვიდა მერე უკვე ფილოსოფიის დოქტორი გაჩნდა, შემდეგ ამბავი სიყვარულისა კიტაბუაჩიძისა, მერე კოჰოუტის როცა ასეთი სიყვარულია. Შვიდკაცამ ერთი 10 12 წელიწადი მაინც იტვირთა რეპერტუარი და თავისი მაყურებელი ყავდა და აი ჭინჭრაკას დადგვით და შემდეგ ეს ანტიგონათი დაგვირგვინდა ბატონი სერგო და ზინაიდა კვერენჩხილაძე აი ეს იყო მთელი გზა რომელიც ჩვენ ერთად გავიარე მიხეილ თუმანიშვილმა რუსთაველის თეატრში ახალი თეატრი დააარსა თეატრი იმ ეპოქისთანადროული იმენაზე მოლაპარაკე სპექტაკლებით რომელიც დარბაზში მოსული ადამიანებისათვის გასაგები მისაღები ახლობელი იყო დიდი ბელადის სიკვდილით გამოწვეული ტრაგედია ბელადის კულტის მსხვრევის პოლიტიკით გამოწვეულმა შოკმა შეცვალა დაბნეულ საზოგადოებას დასჭირდა ისეთი სულიერი საკვები რომელიც საშუალებითაც მაღალი ფუყე იდეალებით გაჯერებული მათი აზროვნება თანდათან ჩვეულებრივ ადამიანურ გზნობათა ბუნებას ჩასწვდებოდა და შეიქმნა ჭინჭრაკა ალო გაჩაჩინიდა დაჯუნი პირველი უნდა მე მომდივა მოგძახე სალამი ჩაო Ეგვერაიცი გამარჯობა თქვენ ჩაო ჩაო ჩადაეთი აბო ყოველ რეპეტიციაზე აგვიანებ ჩაგვივარდა ეს ოლიმპიადა და ეს ხანდახი სიჩქარა აღარ აღწერა სადა ხარაკამდე ყოველ მეცნიერებს იგვიანებ მისალ მიდა Арцерт спектакльс იმ დროისათვის არ გამოუწვევია ისეთი აჟიოტაჟი საზოგადოებაში, როგორც ამ მხიარულმა და სევდიანმა ზღაპარმა სიკეთესა და ბოროტებაზე. ზღაპარმა, რომელმაც როგორ უცნაურადაც არ უნდა მოგვეჩვენოს, მაშინდელი საზოგადოების პოლიტიკური პორტრეტიც დახატა. ზღაპარმა, რომელიც ზოგიერთისათვის ნამდვილ დღესასწაულად იქცა, ზოგიერთისათვის კი შეურაცხმყოფელ სატანჯველად. რუსთაველის თეატრში შემოიჭრა საეჭვო ღირებულების ტენდენცია, როგორც წმინდა მხატვრულ, ასევე იდეოლოგიურ სფეროშიაც. საბჭოთა ხელოვნებისათვის უცხო იდეურმა პოზიციამ ნათლად იჩინა თავი ჭინჭრაკაში. მხატვრული გემოვნების დაქვეითება რუსთაველის თეატრის ყოველ რგოლში იგრძნობა თხემიდან ტერფამდე და თეატრში მოსულ მაყურებელსაც თანდათან უფუჭდება ესთეტიკური გემოვნება. ჟურნალის საბჭოთა ხელოვნება 1964 წელი ნომერი 5. დაიწყო დიდი ბრძოლა ამ შვიდკაცას წინააღმდეგ. ებრძოდნენ კრიტიკოსებით, ებრძოდნენ რეჟისორებით, რა ვიცი. თავრობაც კი ჩაერია ამ საქმეში და ბოლოს პრესა ძალიან მაგრად მოგდგა და ერთ სიტყვით გაგვასწორა მიწასთან. მაგრამ ჩვენ არ დაგვიხევია უკან და მაინც დიდი ენერგიით აგრძელებდით ჩვენი
ჩვენ მიერ არჩეულ გზას და ბატონი მიშა მივიწოდა წინ. რატომ წავიდა მიხეილ თუმანიშვილი რუსთაველის თეატრიდან? ალბათ პირველ რიგში იმიტომ, რომ მას ებრძოდნენ კრიტიკით, ებრძოდნენ პირადი მტრობითაც და შეიძლება შურითაც, იმიტომ რომ მიხეილ თუმანიშვილმა თავისი ესთეტიკა დაამკვიდრა რუსთაველის თეატრში, დაარღვია ძველი წყობა, რომელსაც ის არ ეთანხმებოდა როგორც შემოქმედი და ჩვენც აი ეგრეთ წოდებული შვიდ კაცსა, ეს ხო დიმიტრი ალექსიძემ შეგვარქვა ასე, რატომ არ ამოუდგა მხარში და ისიც რატომ არ წავიდა თეატრიდან. მიხეილ თუმანიშვილს ჰქონდა წასასვლელი. მიხეილ თუმანიშვილი წავიდა თეატრალურ ინსტიტუტში და დაარსა იქ მე-11 აუდიტორიის თეატრი. მერე იცით ალბათ, რომ მერე ამის ბაზაზე კინომსახიობთა თეატრი გაიხსნა. მას ჰქონდა იქ წასასვლელი, მაგრამ სხვა მსახიობებს, რომლებიც რუსთაველის თეატრის რეპერტუარში იყვნენ დაკავებული სხვადასხვა პიესებში, მათთვის ეს ცოტა რთული იყო. აქ უკვე თანდათან გაჩნდნენ ახალი სახელები მოიხსენებათ და თანდათან ესე იგი ეს ახალგაზრდები მოვიდნენ. რასაკვირველია, მიხეილ თუმანიშვილი მიხვდა, რომ მათთვის უნდა დაეთმო გზა. მე ასე წამს და ასე მჯერა. ამას თავის წიგში იგი თავისებურად ხსნის და განმარტავს, მაგრამ მე მაინც ფიქრობ, რომ ის მიხვდა, რომ თავისი მისია აქ დაამთავრა. რაღაცა ისეთი შემოიპარა სცენაზე და ისეთი ბზარი გაჩნდა მასა და მის მსახიობებს შორის, რომ აი მაგალითად ის უკმაყოფილო იყო ხანუმათი. მე მაგალითად სიამოვნებით უყურებდი ამ წარმოდგენას და არაერთხელ მინახავს და ნუ ძალიან აი ესეთი სპექტაკლი იყო როგორც ფეიერვერკი და მსახიობები თამაშობდნენ და კონცერტივით მიდიოდა ეს სპექტაკლი. მაგრამ მიშა აი ამის წინააღმდეგი იყო. არაერთხელ უთქვამს ეს თავის გულის ტკივილი და მე აი ამ გზასო ვერ შევეგუებიოდა ჩემი თანამოაზრენი, რომ ამ გზაზე დადგნენო. მე მაინც მიმაჩნია, რომ ასე მე ვერ ვივლიო. ამას მე ვერ დაუწყებ ბრძოლას. ალბათ აი ესეც იყო ერთ-ერთი მიზეზი. და მე ჩვენ შეიძლება არ გვეყო იმდენი ძალა და დავიღალეთ რა რაღაცებს შევეგუეთ და ვიფიქრეთ, რომ აი რობერტი და თემური ეხლა ალბათ ახალ ესთეტიკას შემოიტანენ და ასეც მოხდა. რაც არ უნდა ბრწყინავდეს შემოქმედი, შეუძლებელია შემოქმედებით გზაზე არ იყოს ისეთი მომენტები, როდესაც მარცხით გამოწვეული ტკივილი გაგრძნობინებს ხელოვნების მსახურებისას ეკლიანი გზის გარდაუვალობას. ჰამლეტი ვითამაშე მე და ჩავაფლა, არ გამომივიდა. ახლა მიზეზი ძირითადად ალბათ ჩემშია, რომ მე ვერ დავძლია და ვერ გამჭრიდე ბოლომდე, აი მისი როლის დასაწყისიდან ბოლომდე, რასაც ჩვენ გამჭოლ მოქმედებას ვეძახი. აი ეს არ მქონდა განსაზრული და მიზან დასახულებაც არ იყო, რომ აი ვიღაც ის ყმაწვილის განცდა და რაღაც აი მისი სულიერი განწყობილება გადმომეცა. აი ეს იქნებოდა მთავარი. და მე კიდე თითქოს ისტორიულ პრინცს ვთამაშობდი და ალბათ ამანაც განაპირობა ეს. მე მგონი რეჟისურად არ იყო ბოლომდე აქ დაძლეული და გრძელი წარმოდგენა იყო და
რაღაცა არ გამოვიდა მოკლედ და ნანო ძალიან ხოთაშორის იმიტომ რომ ჰამლეტი ყველასთვის საოცნებოა და ასე იყო ეს ჩავაფლავე ადამიანმა კოსმოსი დაიპყრო მეოცე საუკუნის საოცრებანი თანდათან მატულობს საბჭოთა ადამიანებს სულ უფრო ნაკლებად სჯერათ კომუნიზმის კაშკაშა ვარსკვლავის რეალობისა აღარცალყოფადი კაპიტალიზმის მკრალი სურნელი აწუხებს მათ ყნოსვას თანდათან იმატა ცხოვრების რიტმა დინამიური გახდა სამყარო ყველა სადღაც ეჩქარება ყველა ცდილობს მოასწროს რაღაც სამყაროს აღქმის ფსიქოლოგიური ჩაღრმავებიდან პირობით განზოგადებისაკენ მიემართება მხატვრული აზროვნება შენი მეგობარი Ucho ulo ampluvaši momicie me ampiesaši opna. Ese igi me vihavi autori tsamqvani spektaklis da amave dros platonis ganmasakhierebeli. Da i saciro iqo ragatsa shualedis migneba. Როგორ უნდა შევსულიყავი მე პლატონის ქურქში, ქერქში, ასე ვთქვათ და როგორ უნდა მიმეტოვებია ავტორისეული. Და აი ეს რაღაცა ახალი თვისება, რომელიც ჩემს შემოქმედებით ცხოვრებაში პირველად გაჩნდა, ართული დასაძლევი იყო. დიდხანს ვეძებდი ჩვენ ამაზე. სიმონეჩიც კი გახდით და იქ მისი დავით ტყიაშვილის სახლ მუზეუმშიც კი რაღაც ძიება ჰქონდა და ბოლოს და ბოლოს გადაწყდა რომ ეს არის მუზეუმი დავით ტყიაშვილის და აი რუსთაველის თეატრის მსახიობები მოვიდნენ და აი ამ მუზეუმში გაითამაშეს სცენები სამანიშვილის დედინაცვლიდან ამ წარმოდგენას წარმატება ხვდა წილად დიძალი მაყურებელი ესწრებოდა მრავალჯერ ვითამაშეთ ეს სპექტაკლი და აი უცხოეთში ერთ-ერთი პირველთაგანი იყო ეს სპექტაკლი რომელიც გავიტანეთ გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში და იქ მოხდა ასე რომ მე დასაწყისი და ბოლო ტექსტი ავტორისეული გერმანულად წავიკითხე აი ეს ფაქტიც იყო ჩემს ცხოვრებაში უნდა გითხრათ რომ ამ როლთან დაკავშირებულია ჩემი რაღაც საოცარი ეტაპი ჩემი ცხოვრებისა, იმიტომ რომ თან დამყვებოდა ეს როლი რა. არის როლები მსახიობის ცხოვრებაში, რომლებიც აი ასეთი იყო, მაგალითად ჩემთვის ამბავი სიყვარულისა ექვთიმე ქათამაძე, აი ეს კომიკური პერსონაჟი. ისიც ეხლაც რომ გამაგვიძო, აი ამ კითხო, გახსოვს იქიდან ტექსტიო? მახსოვს. უნდა მოგახსენო. ბეკინა მეტად ჭარმაგი მოხუცებული იყო და ამის გამო საშიშარი იყო უცნაური სურვილი მეორე ცოლისათვისა გულში არ გავლებოდა. დედინაცვლის დანახვის შიშიდა, დედინაცვალთან თანმოყოლისა, თავზარსასთან და ამის გულ დაფშვდებით ცხოვრებელ აზნაურს. ცოლმა მარმაც გაორკეცეს მოხუცებული მამის პატივისება და მოვლა. დღედაღამ იმის მეცადინეობაში იყვნენ, რომ მოხუცებულის გული მოეგოთ და თავიანთი თავი შეეპარებინათ, რაც შეიძლებოდა მეტად. მაგრამ ბეკინას ამ კმაყოფილებასა და განცხრომაში შვილების სიყვარულთან სხვადასხვანაირი ნატრად გულში ეპარებოდა და დროთა განმავლობაში ეჯინებოდა. იმ სასიამოვნო მდგომარეობაში მას რომ ეღირსა, უფრო ტკბილად, უფრო სიამოვნებით იგრძნობდა თავს, თავისი შესაფერი ამხანაგიც რომ ყოლოდა ვინმე. ასე ფიქრობდა გულებაში ბეკინა და ეს აზრი შემდეგ სურვილად გადაქცეული ბოლოს აუცილებელ წადილად გადაერწა. Мама. Ай, а ты кадре ерцоц. Эй. Ракиневе, соли шерцва да аришли. Нева шенья рада. Шенья. Мара ерцат хо ари мабз да имеди авази ар гамацвинем да уарс ар мер. ახლა ერთი იერა თუ მე ვორი ვითხარ შვილი მოდი მომანდა ექსახმე მე მიამოგიჩევ კაცს
Marcasam. Khmetva. Mashva savida areve da sasheno khalt me mogida khamshero moid. Imara bijo. Tsagan akhla tavsikravdi, nebasarmazledi da. Akhla mashva tas mitkebi. Ha. Dasmiyater ekta. Rasta bimata. Ara mamashiloba, mashva didabiz mitkari ra mokhta. Bata, tskani guli sadi, khoma asunda. In shen kartshob shvits gapit. Ra meigoni akhla. Şedar mı büyük? Ara bay, şedar mı büyük? İşte bak, seni mis gösterim, seni sattırayım. Gaz. Kalk mı gizem mi? Mis tarasım, harçen de satın evvel. İlk sebada, harçer tüy, saşışa. Bir bata. Bir bata. Bir bata. Oh. Ondan. Ozan. Gebelim. Bir tane. Samanishulis dedinat solva kidev ertkhel moutana udidesi tsarmateban kogi gegechkors. Khavadas dartsmunda msakhiobi da maqorebalis tsartsmuna rom misi aktueuli shesazleblobani dros ar ekrundebarebia. Romnebis mieri ganskhovebuli rejisoruli khelts'eris mkhone spektaklebshits zaluts imgvari mkhatruli sakheebis shekhna, romlebits ertis mkhriv zustad miesadageba shemortavazebul stilistikas da meore mkhriv inarchunebs aktiorul individualobas. Novel mitashi. Pailenis mitashi. Eu tu cu aile bis misa, ce misa? Ce misa vin mult să cătă? Vin o sahem țipo! Odiși, romen va sahem țipo. Ce va sahem țipo? Ce ni romen ia? Ai rog, dagi cina, dar et cu reași tot pe țeli să-ți mă gărgeu? Ce înceam cu ține și ce egoisto? Mă așa gărată și ei sule, băcaciu. Mă așa tipa dar am niște iagări cineva, mă știi grăna guloi în risc, că era și unde am o puteți suli a em. Usi ti soti grăna si romen să-ți cem prisertim, că aveni mița scriena neva. Uf, în cealaltă ție și ce egoistă, uf, tigra și ce mi-l-a bătut. Da, scăvli, și poruncul lui. Mela, mi-ți ați făcut de vis ministrul ăla, că ați hadă văză rezoluția să-l ghide? Mă găze, mă acuți rogul ăla, dimași unul aghe picără. Hedau, hedau, escați, escați, sunt cu lei, ce am zi, am văzut, poruncul lui care. Să mă văd, cați, să mă văd, Imo gelaçale. Mia kurdi vart vinatsen abichvarga. Es ari pirobebe da barage. Mere kurdat imitomazi khar vinats aritisatvis ramkebi amtri varaktsveni. Mere? Mera. Oleli va. Kargi ra. Mas khonetsi ra metre. Mimukali? Metreve imitovokali. No glekhets shesha saradze. Shen sarsena marabdeli khar da su glekhetze kipo. Magas mero meugnebi tsadida shens gamodziebels utkhali. Imasats egreve uni. Mere imas chen ar. Gero de secolaje, șetan, arif tare ișdebodi. Tau ișdebi, asi ama ordes kurdi va mo. Amistana gina khat, ha. Eti grami sis ona tsara. Tare mai da. Da da ya. Argi tapkhala. Amkhala go geloba dat. Da da, yo chiga kena, saki jeti ya tinda milion. Tobi tamashis dro ar ari. Soret ek tamashia rom khupavs roms. Mashi sadra. Rustavelis teatrshi dres aghiarebulia. Rom Gogi Gegechkoris საუკეთესო პარტნიორია. რთული დიალოგის წარმართვის ოსტატი. პარტნიორი, რომელიც არასოდეს ცდილობს მიიპყროს მაყურებლის ყურადღება. რომის მოქალაქეებს. ხო, რა? ჩვენ ისეთი სკოლა გქონდა, ჯერ ტოვსტონოგოვ და შემდეგ ვიშა თუმანიშვილთან, იგივე ბატონი დოდო ალექსიძესთან. Როცა სულ ახალგაზრდები ვიყავით, ისე შევერწყეთ და შევე სისხორცეთ ერთმანეთს და ისე აუცილებლად ჩაგვინერგეს ეს, რომ შენ შენთვის მარტო არ უნდა იხწოდე, იმიტომ რომ უამათოდ არ ვარგიხარ, ესენი უშენოდ არ ვარგე. აი ეს ისეთი აუცილებელი გრძნობა სცენაზე, რომელიც ბადებს უდიდეს პატივისცემას, სურვილს, რომ შენმა პარტნიორმაც გაშალოს ფრთები და რომ იმუშაოს, რეპეტიციის დროს იქნება ეს თუ სახში ფიქრის დროს იქნება თუ მთელი ამ პროცესების დროს ეს. აი ხო, მე და გოგის გვაქვს ახალ სპექტაკლში ერთად. ხო, მე როდესაც სახში მუშაობ, მე სუ გოგის ვხედავ თვალებში. Natel albat ar gami protestebs ro su gogize fikrob. Ხო და მაგრამ იმიტომ რომ მასთან ვარ დაკავშირებული, მე ეგოისტურად ჩემთვის კი არაფერს არ მოვიფიქრებ და იმაში კი არ შევძრები, გოგისთვის მე არაფერი არ ვიქნები და ასევე გოგისთვის ვარ მეც საჭირო.
ასე რომ ეს ურთიერთობა ალბათ აღბარა ჩვენებს, აი ჩემი თაობის ხალხს, ვინცა ვართ, იმად არ აქვთ ეს, რომ თავისთვის და ეს ასეთი ეგოისტური ის არ არის. იმიტომ რომ ძალიან კარგად გვაქვს შესიზღურცებული, რომ ერთმანეთი გვჭირდება. ერთმანეთი აუცილებლად ჩვენ კი არა ერთმანეთში, მსახიობი, პარტნიორი, რომ შვენება არის ყოველი როლისათვის პარტნიორი, უპარტნიოროდ. თქვენც კარგად მოგიხსენებათ ეს არა. გოგის ეს უხვად აქვს, გოგის ინიციატივაც უხვად აქვს. გოგი რეჟისორისთვის საინტერესოა თუნდაც, იმიტომ რომ ის თავის წინადადებებით მოვა, გავა ეს თუ არ გავა, ეს შეიძლება არაინტერესებდეს გოგის. გოგი მოდის ახალი წინ, თუ რაიმე გამოდგება და თუ რაიმეს მოირგებს იქ რეჟისორის თანხმობით და ხელშეწყობით, ხო კარგი. თუმცა მეორე დღეს უკვე მრავალფეროვანია გოგი, დაუღლელია. აი სუ იწვის, სუ დაუზარელია ძალიან. მე ვიცი ხოლმე, მე არა რა, ვიტყვი ხოლმე, ხლა არ მინდა და რა, არო გოგი, ადიქი, დღეს გოგი. სატომ არ შეხვედი პარტიაში? მე, ბატონო? ხო. არ ვიცი. თუმცა ვტყვი. ვიცი. მე ყოველთვის მეგონა, დაახლოს მგონია, რომ კომუნისტი შეიძლება იყოს ის, ვისაც სხვაზე მეტი შეუძლია. ოჰო, შეულებრივ, რიგით მოქალაქეზე მეტი. შენ ახლა სხვაზე მეტს თუ ვერ გაკაჩავ, უკაცრავი პასუხია და რა კომუნისტი ხარ? რისთვის შედიხარ ამ პარტიაში? აგრად, ბატონო მაქსიმე, თუ ყოველთვის ვერ ვკაჩავ, იმაზე მეტ რისი ძალად შეგწევს. ვერ ვკაჩავ და მიბზაინ. აბა რა, ასეთებს პანტაპუნტით გამოყრიდი იმ პარტიიდან. რაღაც ძალიან მომრავდით ისეთები, ძალა რომ არ შეგწა. აბა ჩვენ რა გავხრათ ახლა რიგითმა მოკტავებმა? მე 1948 წელს შევედი პარტიაში. ნუ აგაგიხოროვამ და მიბარა და მითხრა, რომ კაცო შენ ახალს რომ მთავარ როლებს თამაშობ ახლა და არ შეიძლება კაცო უნდა შეხვიდე პარტიაში. მე მითხარი რა, ბიძები დაპატიმრებული მყავს, მათი ოჯახი ამოწყვეტილია, ნაით 37 წელი. არაუშავს კაცო, მაგაში მე დაგეხმარები და შევედ პარტიაში და მერე პარტკომის დივანიც გავხდი. და ეს არის კომიკურ შემთხვევასთან დაკავშირებული. ვიღებდით კინოფილმ „არდადეგებს“. გახსოვთ ალბათ იქაც ეს სცენა, მე ძაღლები რომ მომდევენ და როდესაც მე ჩავცუცხდები და სამი ძაღლი მიყურებს. და აი ამ კადრს რო ვიღებთ, ამ დროს მოვიდა რეჟისორის ასისტენტი, თბილისიდან ჩამოვიდა. ეს ყველაფერი ხდება მანავის, სოფელ მანავის თავზე რომ ეკლესია და იქ სასაფლაო. და მოვიდა ეს ასისტენტი და მითხრა: „ბატონო გოგი, მომილოცავს პარტკომის დივნა დაგირჩიეს“. აი ერთი სურვილი მქონდა რომ დავეგლიჯი ამ ძაღლებს. ეს ბატონმა დორიან კიტიამ, დირექტორმა, მომიხერხა ასეთი თანამდებობა და იმას ძალიან უნდოდა რომ მათ ხარში ამოვდგომოდი და ერთი წელიწადი გავძელი და მე გამანთავისუფლეს. ასევე უნდა მოგახსენოთ, რომ კინომსახიობთა თეატრის დირექტორიც ვიყავი 4 თვის მანძილზე. მეტად ვერ გავძელია. ასე რომ თანამდებობას ჩემთან ყოფნა არ უწერია და რა შეეხება პარტიის წევრობას, აი აქ საშინელი 9 აპრილი რომ დატრიალდა, მეორე დღეს დავწერე განცხადება და ჩავაბარე ეს წითელი მანდატი, რომელიც ელი სიცოცხლის მანძილზე აი აქ მე დავტვირთა. აი ასე იყო. ასე
ciugri, ciugria, ciugri, ciugri. Olgar, mira, gheho patra, gata, gheho patra. Tata! Tata! Tatia! Arge smis gatsu! Tata! Tata! Tatia, gai gui zera gatsu! Tatiko! Tata gatsu! Tata se ucharo! Shem chame zna zaglebba! Tata! Tatia! Oh, rezo, rezo! Ai, nahau, ratsmogi vashena! Nahau! Misi taubis rogorc bevri tsnobeli nichieri msakhiobis gogi gegechkoris artisturi monatsenobit samtsukharot sruad verikna gamoqenebuli kinematografshi miukhedavat imisa rom sakmaod mraval filmshi itamasha ra aris amis mises es sakitxi mets khshirat ma interesebda ra mizezia rom me ხშირად მიღებენ კინოში, მაგრამ არაიმდენად ხშირად, როგორც სხვა მსახიობებს. ალბათ უმრავლესობა ჩვენი რეჟისორებისა მაინც ტიპარზე ამახვილებენ ყურადღებას. უნდა მეც დავემთხვე, ასე ვთქვათ, ამ პერსონაჟს გარეგნობით და ხშირად ვთამაშობ მე წერებიან ბერებს ან მღვდლებს ვთამაშობ და აი ბევრი მაქვს ასეთი როლები გადაღებული და ამ რაღაცა გარეგნობა თითქოს ემთხვევა რეჟისორის ჩანაფიქს. ალბათ რა ვიცი, იქნებ ფოტოგენიური არ ვარ ისეთნაირად, რომ ყველა რაკურსიდან კარგად ჩანდე. შეიძლება ამიტომაც. მლიანმა მტერმა ვერ დაგვათმობინა. ვერ წაგვართვა ჩვენი მიწა-წყალი, ჩვენი ქვეყანა. ხმლით მოსეულმა ვერა დაგვაკლორა. შრომით და გარჯით, ცოდნით და ხერხით მოსეული კი თან გაგვიტანს, ფეხქვეშიდან მიწას გამოგვაცნის, სახელს გაგვიქრობს, სახსენებელი ქართველისა ამოიკვეთება და ჩვენს მშვენიერ ქვეყანას, როგორც უპატრონო საყდარს, სხვანი და ეპატრონებია. შრომას და გარჯას, ცოდნას და ხერხს ვეღარავინ ღაგაუძლებს, თუ შრომა და გარჯა, ცოდნა და ხერხი წინარ მივაგებეთ, წინარ დაუხვედრეთ, წინარ დაუყენეთ. ვართ კი ყოველივე ამისათვის მზად. ამ გვეტყობა რაშიმე, რომ ყოველივე ეს ვიცით და ვემზადებით. რით გადახავ? მხატრული კითხვა და ესტრადაზე გამოსვლა, ეს მაინც უფრო განსხვავებული პროფესია ვიდრე წარმოდგენაში თამაში. მე კონცერტებზე ხშირად წამიკითხავს ლექსიც, პროზაული ნაწყვეტი თეატრალურ ინსტიტუტში. მაგალითად, მგზავრის წერილებს კითხულობდი მეორე კურსის სტუდენტი რომ ვიყავი მაშინ და სწორედ ტოსტონოგოვმა მომისმინა მე და ამის შემდეგ მომცა მან მე როლი თავის საკურსო სპექტაკლში. და მიყვარს მე მხატრული კითხვა. ძალიან მიყვარს, განსაკუთრებით უფრო პროზაული ნაწარმოებების. ლექსები უფრო ნაკლებად მეხერხება. და უნდა გითხრათ, რომ არაერთხელ მიფიქრია ამის თაობაზე, რომ შევადგინო დიდი პროგრამა. ილიასეული ნაწარმოებებიდან აკაკის და მაგრამ ვერ მოვაბი ამას თავი, იმიტომ რომ ეტყობა ამას მაინც რაღაცა სხვა თვისება და სხვა მონაცემები ჭირდება. ეხლა ესტრადაზე გამოვდივარ ხანდახან და მიწევს ხოლმე და ესე მაინც სტუმარი ვარ იქ და არა ასე ვთქვათ ძირითადი შემსრულებელი. Ათევა, ოპერაცია ნავთი,
რამდენი გზა მოასმა? რამდენი გზა მოასმა? ადამიანი ზოგჯერ მართლა ერთნაირია შინ და გარეთ. ზოგჯერ რადიკალურად განსხვავებული. ზოგჯერ რაღაცით, აი რაღაცით გავს გარეთ ყოფს და რაღაცით არა. მკაცრი არის. მაგრამ პირველ ყოვლისა საკუთარი თავის მიმართ. ისე საერთოდ რბილი ადამიანი. მაგრამ შინაგანი დისციპლინა რასაც ქვია, იცით, აი რომ ვერიტაც არ შეუძლია მოუწესრიგებლობისად. მე შეიძლება მითქვამ ხომ ეხლა ეს მაშინ იქ რაცნარად იქნებოდა ჩემი წლის თავი რომ გადახდილი კონტეს მეტი. იმიტომ რომ ეს სხვა წინ არის არა. აი ვერიტაც და რადგან ვერიტაც და ძალიან განიცდის ჩვენ ოჯახის წევრები ყოველთვის ვცდილობთ რომ რა შეიძლება მოწესრიგებულები ვიყოთ და ეს მე მგონი ყველასთვის სასარგებლოა. ძალიან უწესები არ ჩვენ არა ვართ, მაგრამ ეს მართლა ნამეტანია. აი ვერ იტანს იმას, რომ ეს თავის ადგილზე არ დევს. როგორც შემოქმედებაში თქვენ მიგიქცევიათ ყურადღება, რომ ყოველთვის წვრილმანი მისთვის საერთოდ არ არსებობს. იქ კოსტიუმთან იქნება ეს დაკავშირებული, იგრითან იქნება, თუ სიტყვასთან, სულად ის ყველაფერი თავის ადგილზე უნდა იყოს და თუ ეს ასე არ არის, მაშინ ხომ მართლა ჰარმონიაც გამორიცხული ადამიანობა ადამიანის ხასიათიც იქნება ეს ცხოვრებაში თუ სცენაზე მაინც ჩანს ყველაფერში იცით აი ამ მხრივ ის სცენაზე და ცხოვრებაში ერთნაირად რა შეეხება დანარჩენ თვისებებს როგორ გითხრათ იცით მხიარული არისო ვერ ვიტყვი იმიტომ რომ უფრო უარყოფით ძალხაზია, იმიტომ რომ სინამდვილე უფრო მეტად ჩვენ ყველა ხომ უფრო მეტად უკმაყოფილოები ვართ, არა? ნამდვილი მსახიობი. ნამდვილი, წერი. ჩვენ უნდა ნახოთ ეს ეკლამას. ჩვენ უნდა ნახოთ. ჩაში მივდივართ ერთხელ. იმყავით მე და ამაზე რეაქცია. უნდა გენახათ. უნდა გენახათ, იმიტომ რომ ეს ხალი თეატრში არ დადის. შედა და წერე. გამყიდვე. დედა, ეს რა მეღერს? ეს ნუკა. არავითარ რეაქცია. ეს არის წმინდა აქტივი. ზენ ხო ვერიტანე. ჩვენ როდესაც დავქორწინდით, მაშინ ეს იყო ის დრო, როდესაც ბარათაშვილს თამაშობდა გოგი. და მაშინ ადამიანს ჰქონდა რაღაც წარმოუდგენელი წარმატება მშვენიერ გოგონებში და არა მარტო გოგონებში, საერთოდ ყველა ქალმა ირწმუნა, რომ ბარათაშვილი იყო ზუსტად ასეთი. ახლა ეს მაინც ის იგი რომანტიკოსი პოეტის სახეა და თავისთავად ეს შემეძლო მე მეთქვა, რომ გავყევი რომანტიკოს პოეტს, ხო? მე გავიდა ცოტა ხანი ამას მოყვანთელი რიგი როლებისა და მე უცებ ეს რომანტიკოსი პოეტი აღარ იყო უკვე სცენაზე და მის ნაცვლად გაჩნდა მეგრელი მგელი ჭინჭრაქაში. Ну, ახლა განსხვავება მოგცხედავ ძალიან კვეთრია. მაგრამ არა უშავს, ხო? კიდევ არა უშავს, იმიტომ რომ მე მაშინ არ ვიცოდი შემდეგ მომდევნო რა იქნება. ამის შემდეგ გათავდა ჭინჭრაქას და მგლიზე ეპოქა და დაიბადა იმავე სცენაზე ტიგრან გულოიანი, მკვლელი, ბოროტმოქმედი. ახლა ესეც უკვე გასაგები გახდა საით მივექანები და ახლა დღევანდელ სცენაზე ტიგრან გულოიანი ცოცხალია, იცით თქვენ უკვე 500 მეტი მეტჯერ გაცოცხლდა ეს საკანში, ამას მიემატა იცით თქვენ ვინც დღეს ცოცხლობს ის სცენას, ეს არის ალქაჯი მაკბეთში, ერთ-ერთი ალქაჯი. ვიფიქრე რა ხდამთავრდა ეს ტეხილი, მაგრამ ნურასუკაცრავად
ეხლა ჩაეშრა თეატრის რეპერტუარში ბატონ კლდიაშვილის პიესა შრობნელი ქალბატონები, სადაც ის საიქიოდან მოვლინებულ ადამიანს განასახიერებს და ახლა თქვენ თვითონ დაარქვით ამას სახელი, რით დაიწყო და რით მთავრდება ჩემი ცხოვრების ეს ნაწილი. Ჩემი პირადი ოცნება არის, რომ მე ერთი ორი როლი მნიშვნელოვანი კიდევ ვითამაშო. ამის ძალა ჯერ მაქვს. და რაც შეეხება საერთოს, იცით, მე ახლა არ ვდებ თავს, რომ მე ისეთი პატრიოტი ვარ, რომ მსგავსი არ დადის დედამიწის ზურგს. Არა, მე ჩვეულებრივი ქართველი კაცი გახლავართ, რომელსაც უყვარს თავის სამშობლო, უყვარს თავის ოჯახი, თავის მეორე დიდი ოჯახი, თეატრი და ჩემთვის არის თეატრის კეთილდღეობა ყველაზე მთავარი. მე უნდა რეჟისორებს კითხოთ, მე მგონი. ჩვენი პროფესიის ძირითადი საიდუმლოება იმაშია, რომ სცენაზე გასვლისას და სცენაზე ყოფნისას შენ ასრულებ შენს როლს პირველად, აი როგორც პრემიერაზე. თუ ამას უმტყუნებ, ის მაშინ ის როლი დაკარგავს თავის სიმშვენიერეს, თავის ასე ვთქვათ რაღაცაი, თითქოს აი ეხლა იბადება ეს სახე მაყურებლის თვალწინ. აი ეს არის ჩვენი თეატრის მსახიობის სამზარეულოს საიდუმლოება. როგორც პირველად, ეს ძალიან ძნელია და მიუხედავად იმისა, რომ მე აი ამ ხნის მანძილზე ამდენი როლები მითამაშია, მე ვცდილობდი, რომ აი ეს პრინციპი დამეცვა, როგორც პირველად. ეს ყველაზე რთული ამბავია. და აი მე ახალგაზრდებს მოუწოდებ, რომ აი ეს შეისწავლონ პირველად და შეისწავლონ როლის პერსპექტივაში თამაში. მე დიდი როლები ვითამაშია მოცულობით. Ну, ამ როლებიდან ახლა მე რომ ჩამოვთვალო რამოდენიმე, ერთი 10 როლი შეიძლება ვითამაშე კარგად. დანარჩენი ალბათ როგორც პროფესიონალმა საშუალოდ და უმრავლესობა ცუდად. მე არ ვარ ის კაცი, რომ ჩემი როლებით ვიტრავახ. არა. მე მიმაჩნია, რომ აი ეს თვისება თუ აქ მსახიობს, მაშინ ის პროფესიონალია. უნდა როგორმე შეეჩვიო ამას, რომ აი დღეს მოვედი, ოჰ, კაცო, ყოველ დღეს წარმოდგენა. აი სწორედ რომ ყოველ დღეს წარმოდგენა, როგორც პირველად ისე უნდა ითამაშო ეს. აი მაშინ შეძლებ შენ შეუნარჩუნო აი ეს სინორჩე როლს. არის ხოლმე თითო კიდე ეს დანიშნეს, აღარ შეგვიძლია მაყურებელი ცოტა. მერე რა, აი ალექსანდრე იმედაშვილი იყო ასე ცნობილი მსახიობი და დილით თამაშობდა ხოლმე ოტელოს და დააკვირდნენ მისი პარტნიორები და უთხრეს, რომ ამ დილით უკეთ თამაშობ ვიდრე საღამოს. აიო ბავშვებისათვისო უფრო უკეთესად უნდა ითამაშო, რომ იმათ დაამახსოვრდეს და შეუყვარდეს თეატრი. აი ასე ფიქრობდა ალექსანდრე იმედაშვილი და მე ფიქრობ ის მართალია. ასე რომ
მერო ამ ამ ოთახში აღარ შემოვიდე და სარკესთან არ დავზე და კრიმი აღარ გავიკეთო. მე გათავდა იქ. მაშინ მე წერდილი დამესვას და შეჯერობით ვარაკ და მიდე თამაშობ რაღაც. ცოტა. შეჯერობით მეცნიერები იმაზრის არიან, რომ დედამიწის გარდა სიცოცხლე არსად არ არსებობს. სხვაგან თურმე ნახში ცარცი და ცეცხლი ყოფილა. ხოლო ჩვენი პლანეტა ცდილობს, როგორ მე გადაიკეთოს თავი. ო, იმერტო მოკარ. 11-15 წუთი აკლია. აბა, ღამებში დაისაბებოდნენ. კარგად ძალდებოდნენ.